კიდევ ერთხელ მოგესალმებით რადიო იმედის დღის არქის ფორმა ჩი განვაგრძოთ მუშაობას. და ახლა ჩვენ გამოვეხმაურებით საქართველოსში გამართულ მწვანე მინისტერიალს და იმ თემატიკას განვაგრძოთ, რომელიც საქართველოს ახალ სატრანზიტო და არა მხოლოდ სატრანზიტო შესაძლებლობას უკავშირდება ენერგიის ევროპის ქვეყნებში მიწოდებასთან დაკავშირებით. თემაზე სასაუბროთ რადიო იმედის სტუდიაში ჩვენ დღეს მასპინძლობს საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ენერგეტიკული პოლიტიკისა და საინვესტიციო პროექტების დეპარტამენტის ხელმძღვანელს ბატონ ჯუბო ტურაშვილს. გამარჯობა. მოგესალმებით. მადლობა სტუმრობისთვის. ელსა და მაყურებელს. მთავარი სიახლე, რომლითაც უნდა დავიწყოთ ჩვენი დიალოგი, ალბათ არის ის კარგი ამბავი, რომელიც უკვე კონკრეტული ნაბიჯის გადადგმას გულისხმობს და უკავშირდება. ეს ჟღერს შემდეგნაირად, რომ სოფლიო ბანკმა შავი ზღვის წყალქვეშა კაბელის პროექტის მოსამზადებელი სამუშაოებისთვის 35 მილიონი დოლარის ინვესტიცია დაამტკიცა. ანუ კონკრეტულ ეტაპზე გადავედით. დიახ. ამ ინფორმაციის გაჟღერებამდე კვირის დასაწყისში გამართა ანე ენერგეტიკის ანე დერეფნის მინისტერიალი, რომელიც პრინციპში ასე მოცულობითაც ჟღერს, მაგრამ სხვა არაფერი არის თუ არა იმ ქვეყნების წარმომადგენელთა შეხვედრა მინისტრების დონეზე და არა მხოლოდ მინისტრების დონეზე, რომლებიც ჩართულნი არიან და იქნებიან ამ პროექტში იდეიდან განხორციელებამდე, ხო? საქართველო, რუმინეთი, აზერბაიჯანი, უნგრეთი. დიახ. მოკლედ, სანამ იმაზე ვისაუბრებთ მინისტერიალზე რა გადაწყდა, როგორი ტექნიკური დეტალები გაირკვა, გითხარით, კიდევ ერთხელ გამგვიმართეთ, ეს 35 ამერიკული მილიონი დოლარი შესწავლაში რო იხარჯება, შესწავლაში რა იგულისხმება, რა ტიპის საქმეები. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის და ყოველთვის ესე საინტერესოა და ინტერესდებით ყოველთვის მიმდინარე ენერგეტიკული საკითხებით და დიდი მადლობა ამისთვის თქვენ. რა შეიძლება დასმულ შეკითხვებს, პირველ რიგში მნიშვნელოვანია, რომ შავი ზღვის წყალქვეშა კაბელის პროექტი თავის მხრივ კონცეფცია გულისხმობს მის საერთაშორისო მნიშვნელობას, ხო? მოგეხსენებათ, რომ იდეა გახლავთ პროექტი, როდესაც საქართველოს ინიციატივა განახორციელა შავი ზღვის წყალქვეშა კაბელის პროექტის და დაიწყეთ ჩვენ ამაზე მუშაობა. კონცეფცია მდგომარეობს იმაში, რომ შავი ზღვის წყალქვეშა კაბელი იწყება ანაკლიაში, მთავრდება კონსტანცაში, რაც ნიშნავს იმას, რომ საქართველო ხდება ევროკავშირის პირდაპირი პრაქტიკული პარტნიორი, ჩიდრო პარტნიორი და ამის ცალსახა გამოვლენა იქნება შავი ზღვის კაბელის ექსპლუატაციაში გაშვება. თუმცა პარალელურად ამისა შეიძლება ითქვას, რომ საერთაშორისოობა ასევე გულისხმობს იმას, რომ სამხრეთ კავკასიის სახელმწიფოებს ექნება შესაძლებლობა, რომ პირდაპირ დაუკავშირდნენ საქართველოს გავლით ევროკავშირის ელექტროენერგეტიკულ სისტემას. და მსოფლიო ბანკის მიერ პროექტის განხორციელების პირველივე წუთიდან ჩვენ გზნობთ პრაქტიკულ მხარდაჭერას, ვინაიდან თითოეულ ფაზაზე მსოფლიო ბანკი უზრუნველყოს პროექტისთვის საჭირო კონტრიბუციის გამონახვას, ფინანსური რესურსის მოძიებას და აი რამდენიმე დღის წინას, თუ არ ვიცი, ორშაბათს მსოფლიო ბანკის მიერ მიღებული გადაწყვეტილებით დამატებით გამოიყო 35 მილიონი ამერიკული დოლარი, რომელიც მოხმარდება შავი ზღვის ფსკერის შესწავლას. მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ, რა თქმა უნდა, საკონსულტაციო კომპანია ჩესი ახორციელებს პროექტის ტექნიკურ-ეკონომიკურ კვლევას, თუმცა დარჩენილია შავი ზღვის ფსკერის შესწავლა, რომლის საფუძველზეც განისაზღვრება კონკრეტული მარშრუტი, თუ როგორ უნდა განლაგდეს კაბელი ანაკლიიდან კონსტანცაში, კონკრეტულად როგორ უნდა ჩაიდოს, როგორ უნდა დაინსტალირდეს, დიახ, შესაბამისად ჩვენ უკვე ვიქნებით მზად იმისთვის, რომ უზრუნველყოთ აღნიშნული ღონისძიების შესყიდვა, შემდგომში შემოვა უფლებამოსილი გემი, რომელსაც ექნება ყველა საჭირო ტექნიკური აღჭურვილობა იმისათვის, რათა უზრუნველყოს შავი ზღვის ფსკერის შესწავლა და აღნიშნული შესწავლის შედეგად დაიწყება უკვე მოსამზადებელი სამუშაო ღონისძიება. კვეთა ზღვაში და ტრაექტორია ამ სადენისა გასაგებია ანაკლია კონსტანცა, მაგრამ შავი ზღვა არ არის მხოლოდ ორი ამ ხსენებული სახელმწიფოს მფლობელობაში და სხვა ბევრი სახელმწიფოა ჩართული და საზღვაო წყალში საზღვრის კვეთის რეალობა თუ გვაქვს ამ სადენის შემთხვევაში და ეგ დეტალები როგორ შეიძლება მოგვარდეს საერთო ინტერესიდან გამომდინარე. მიმდინარე ტექნიკურმა კვლევამ აჩვენა, რომ შავი ზღვის წყალქვეშა კაბელის არსებული ტრაექტორია ძალიან მცირე ზომით კვეთავს ბულგარეთსა და თურქეთს.
ამიზნით ჩვენ რა თქმა უნდა ბულგარეთან და თურქეთთან გვაქვს შესაბამისი კოორდინაცია. მოგახსენებათ რომ ერთის ხრი ბულგარეთმა გამოხატა პროექტში დაინტერესება პროექტით და მათ შორის სურვილი იმისას რომ შემოუერთეს როგორც ტექნიკურად ასევე ეკონომიკურად, ასევე თურქეთთან, ერთ თურქეთი როგორც ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე მჭიდრო და ახლო პარტნიორი მანაც რა თქმა უნდა საკუთარი ჩართულობისთვის და მზაობა განაცხადა და დაადასტურა შესაბამისად ჩვენ მათთან უკვე ვაწარმოეთ შესაბამისი კოორდინაცია და ამ როგორც კი ჩვენ მზად ვიქნებით იმისთვის რომ უზრუნველყოთ შესაბამისი შესყიდვის გამოცხადება, მზად ვართ იმისთვის რომ დავიწყოთ და აღნიშნული დაკვირვება გავაკეთოთ. ახლა მთავარია სპეცტექნიკით აღჭურვილი არა იაფი სიამოვნებით სამუშაოების ჩატარების შემდეგ უბრალოდ ის წარმოადგენა რაც არის ტრაექტორიისა დადასტურდეს და ითქვას რომ იქ ეს ყველაფერი შესაძლებელია და აქვე კითხავთ ბევრს უჩდება ხოლმე ეს კითხვა ჩვენ არ ვიქნებით პირველი ქვეყანა ვინც და ამ პროექტში ჩართულნი ვინც პირველად წყალქვეშ გავატარებთ ელექტროსადენს ამის პრაქტიკა არსებობს და მე აქვე მინდა გავახსენო ადამიანებს რომ ოპტიკურ ბოჭკოვანი ამის ერთ-ერთი კარგი მაგალითია ოპტიკურ ბოჭკოვანი ინტერნეტი ჩვენ შავი ზღვის სადენით მოგვეწერება და ამ ხრივაც ერთ-ერთი გამტარები ვართ მაგრამ ოპტიკურ ბოჭკოვანი თუ მხოლოდ ინტერნეტს ატარებს ეს ელექტროსადენს ატარებს და წყალი ელექტროსადენი გატარება უსაფრთხოების ელემენტები აი ამ ხრივ რო გამგვიმართოთ როგორია გამოცდილება და რის რეალიზაცია ძალიან მნიშვნელოვანია რომ შავი ზღვის წყალქვეშა კაბელის პროექტის ტექნიკურ ეკონომიკური კვლევა თავის ხრივ მოიაზრებს თითოეულ ნიუანსს რომელიც დაკავშირებულია მათ შორის გარემოზე ზემოქმედების შეფასების ნაწილთან იმიტომ რომ თქვენს მიერ დასმულ შეკითხვაში წარმოჩენილია რამდენიმე საკითხი პირველი რიგში ენერგეტიკული უსაფრთხოების ნაწილი რომელიც გულისხმობს ელექტროენერგიის გატარებას უსაფრთხოდ და შავი ზღვა არ არის მარტივი ზღვაც თავისი რელიეფის გათვალისწინებით და ალბათ მოლეკულური შემადგენლობითაც მითუმეტეს საშავო ზღვის კალუშა კაბელის პროექტის 1195 კილომეტრიანი მონაკვეთიდან 1100 კილომეტრი გახლავთ წყალში, ხოლო 99 ხმელეთზე, ამიტომ მნიშვნელოვანია რომ ხმელეთზე არსებული სამუშაოებით შემდგომში გრძელდება წყლით და ასევე მთავრდება ხმელეთზე. თითოეული კომპონენტი რა თქმა უნდა შესწავლილია და შესწავლის პროცესები თითქმის დასრულებულია გარემოზე ზემოქმედების შეფასების თვალსაზრისით. ჩვენ უკვე გვქონდა საკონსულტაციო კომპანია ჩესისთან ერთად რამდენიმე შეხვედრა, მათ შორის საჯარო შეხვედრები განახორციელეთ როგორც დედაქალაქში, ასევე მუნიციპალიტეტში, ჩვენ ზუგდიდში შეხვდით მათ შორის ადგილობრივ მოსახლეობას, სადაც უკვე ვაცნობეთ, უკვე წარმოვაჩინეთ პირველადი მონაცემები შავი ზღვის კალუშა კაბელის პროექტის განვითარების შედეგად იმ პოტენციური ზემოქმედებების შესახებ, რომელიც თითქმის ნულოვანია, მიუხედავად იმისა, რომ კაბელს ეხება საქმე და მიუხედავად იმისა, რომ ელექტრონიკის გატარებას ეხება საქმე, კონცეფცია და სტრუქტურა წარმოჩენილია ისე, რომ ვინაიდან წყალში იდება კაბელი, ესე იგი ნულოვანია, როგორც მისი უსაფრთხოება, ასევე დანაკარგები, შესაბამისად ეს გახლავთ ერთ-ერთი საუკეთესო ადაპტირებული მეთოდი, ძალიან მარტივი მაგალითი შეგვიძლია მოვიყვანოთ, რომ თვითფრინავი ითვლება გადაადგილების ყველაზე უსაფრთხო საშუალებად მიუხედავად იმისა, რომ აქვს საბურავები, თუმცა დაფრინავს. ამიტომ შეიძლება ითქვას, რომ საკონსულტაციო კომპანია ჩესმირ ყველა ის საკითხი ნათლწარმოჩენილია და მიუყვებით იმ საერთაშორისო რეგლამენტებს, რომელიც გვაქვს. და კიდევ ერთი ტექნიკური დეტალი, ჩვენ ანაკლიის პორტს განვიხილავთ როგორც პერსპექტიულ პორტს და იქ იმედი მაქვს რომ გაგრძელდება და განივრცობა საქმიანობა რომელიც ღრმაწყოვანი პორტის მშენებლობას ეხება. აი ამ საკითხში ამ სადენის გატარება და პორტი ერთმანეთთან ტექნიკურად წინააღმდეგობაში ხო არ მოდის და ეს გვერდის აქცევა როგორ ხდება? ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი შეკითხვაა და უნდა ითქვას რომ ჩვენ ტექნიკურ დავალებაში თავიდანვე გავითვალისწინეთ და მივეცით მსვლელობა საკონსულტაციო კომპანიას უკვე დაგეგმილი განსახორციელებელი პროექტებისა და აბსტრაქტულად თეორიულად თუ შეიძლება რომ რამე გავითარდეს იმ პროექტების შესახებ ინფორმაცია, ანუ მიმდინარე კვლევა მოიცავს ყველა იმ პოტენციური პროექტთან თანაკვეთის ფარდობას, რომელიც შეიძლება რომ ჩვენის გქონდეს და იმ დათქმით კეთდება რომ ერთმა პროექტმა პირდაპირიან ირიბი ზეგავლენა არ მოახდინოს, რა თქმა უნდა გულისხმობ ნეგატიურ ზეგავლენას. მნიშვნელოვანია რომ კაბელი იდება 2 კილომეტრის სიღრმეში, შესაბამისად გემების ბუფერული ზონა მათ შორის მცურავი და მდგომარე გემების თვალსაზრისით ძალიან მცირეა, მიუხედავად იმისა რომ ზღვა ძალიან ღრმა, მათ არ ჭირდებათ ეს მანძილი. ჩვენ წყალქვეშა კაბელს ვათავსებთ 2 კილომეტრის სიღრმეზე და მიუხედავად იმისა რომ ძალიან ღრმა, სულ რომ ახლოს იყოს ერთმანეთთან შავი ზღვის კალუშა კაბელის ტრაექტორია, მისი არსებობა არც პირდაპირ და არც ირიბ გავლენას არ მოახდენს, როგორც თქვენ ანაკლიის პორტი ახსენეთ და ასევე სხვა სამომავლო პროექტზე თუ კი რაიმე
განვითარდება მიმდებარე ტერიტორიაზე. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შავუზოს კაბელის პროექტის განვითარება თავისუფალ ხელს შეუწყოს სამომავლო ინფრასტრუქტურის შექმნას, იგივე ანაკლიის ტერიტორიაზე. შესაბამისად, პროექტი ხელს არ შეუშლის, პირიქით წაადგენს. პირიქით ხელს შეუწყობს. დარწმუნებული ვარ, არაერთი პირდაპირ თუ ადგილობრივი თუ უცხოური იმისის განხორციელება. კიდევ ერთი დაზუსტება. ჩვენ გვესმისრობთ შავ ზღვაში, მაგრამ ხშირად ახმარირო ფსკერზე შავი ზღვის. ფსკერამდე კონკრეტულ შემთხვევებში არც მიაღწევს ალბათ, ხო? სადენი და გაიდება და წყალქვეშა ნავების შემთხვევაში რა ხდება? მე მესმის რომ ეს ნოუ-ჰაუ არ არის, არსებობს ამის პრაქტიკა, უბრალოდ ჩვენ გვაინტერესებს, რადგან ჩვენთვის სიახლეა და კარგი სიახლეა. სწორედ ფსკერის შესწავლა ისახავს მიზნად თქვენს კითხვებზე პასუხის გაცემას, რომ უზრუნველყოთ კონკრეტული ლოკაციის, კონკრეტული მარშრუტის დადგენა. ჩვენ ვიცით, რომ შავუზოს კაბელი უნდა მოთავსდეს 2 კილომეტრის სიღრმეზე მისი ენერგეტიკული და ტექნიკური კრიტერიუმებიდან და მანძილიდან გამომდინარე, საკონსორციო კომპანიის რეკომენდაციით. შესაბამისად, კონკრეტული ტრაექტორია ნაწილებს კერძე თუ დამაგრებული თუ მიმართულები დამაგრდება, თუმცა ცალსახად მას აქვს თავისი ტექნიკური რეგლამენტები, რომელიც დაცული იქნება. ფაქტია, რომ ეს ყველაფერი უფრო გარკვეული გახდება აი ამ შესაბამის შემდეგ გასაგები. კი ბატონო, ახლა მინისტერიალზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ მინისტერიალი გაიმართა მანამდე, ვიდრე ეს 35 მილიონი დოლარი დამტკიცდებოდა და ალბათ ამ მინისტერიალზე კიდევ ერთი კონსტრუქციული დიალოგის შეხვედრა და საქმიანი ინტერესი იყო გადამწყვეტი იმპულსი, ალბათ ჩემი პერსონალური ვარაუდია, იგივე მსოფლიო ბანკისთვის, რომ დაემტკიცებინა და არ ამგონია რომ ეს შემთხვევითი დამთხოვა იყოს. რა დონეზე მიმდინარეობს? გასაგებია მინისტერიალი ქვია და უკვე ცხადყოფს რომ მინისტრების დონეზე ჩართულია, მაგრამ მინისტრები პოლიტიკურ გადაწყვეტილებას ღებულობენ და იქ მთელი წება უკვე ტექნიკური მახასიათებლებით დასრულებული, ხო? მე რესურსის ჩართულობას გულისხმობ ადამიანურის. შემდეგი სინქრონიზაციისთვის, იმისთვის რომ ეს თანამშრომლობა გაგრძელდეს, ყოველჯერზე მინისტრები არ შეხვდებიან, ხო? რაც უფრო ეს პროექტი წავა, მით უფრო მეტი პასუხისგებლობა უკვე ტექნიკურ ნაწილში იქნება პროფესიონალი ადამიანებისა, ხო? აი ამ სინქრონული მუშაობის გაგრძელებისთვის რა როგორი ფორმატი იქნება? იქ კონკრეტულ ქალაქზეც იყო საუბარი, სადაც დაბინავდება. რა ფორმატის ეს კონსორციუმი იქნება ქვეყნებს შორის? რა ფორმატის ორგანიზაცია და როგორი იმუშავებს იმისთვის, რომ ეს პროექტი რეალიზდეს და რეალიზებულის კონტროლი და მხარდაჭერა შემდეგ უკვე ექსპლუატაცია უმაღლეს დონეზე გაგრძელდეს? მადლობა, საინტერესო შეკითხვა, თუმცა შეიძლება რაღაც ნაწილში ვერ დაგეთა. მოდ და პირიქით, ჩვენ თავად ვართ თითოული შეხვედრის ინიციატორი. თითოეული მინისტერიალის ინიციატორი. მოგეხსენებათ, რომ მემორანდუმი, რომელიც გაფორმებულია წელიწად ნახევრის წინ ბუქარესტში, ითვალისწინებს საქართველოს, აზერბაიჯანის, რუმინეთისა და უნგრეთის მიერ აღებულ ვალდებულებებს პროექტის განხორციელების შესახებ. მემორანდუმის საფუძველზე გამოცხადდა შესყიდვა საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის მხრიდან, რომელმაც აიქირავა საკონსორციო კომპანია და დაუვიწყა ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევა. ჩვენ ზუსტად ვიაზრებთ აღნიშნული პროექტის დანიშნულებას და მნიშვნელობას და იმდენად რამდენადაც ჩვენი პირდაპირ მიზანი გახლავთ ევროკავშირთან მჭიდრო თანამშრომლობა და ევროკავშირის წევრობა. ერთის მხრივ ვალდებულებით ერთგული ასირების ხელშეკრულების ნაკისრი ვალდებულებებისა, მეორის მხრივ ვაკეთებთ ყველაფერს იმისათვის, რომ მიუახლოვდეთ ევროკავშირს და გავხდეთ ევროკავშირის სრულფასოვანი წევრები. ჩვენ ვიაზრებთ აღნიშნული პროექტის დანიშნულებას, თუ როგორი მნიშვნელოვანია პროექტის დროული იმპლემენტაცია იმისათვის, რათა საქართველოს ენერგეტიკულად დაუკავშირდეს ევროკავშირს. ამ მიზნით ძალიან თამამად ვიტყვი, რომ ჩვენ ვართ ერთ-ერთი ინიციატორები, რომ კვარტალში ერთხელ, მათ შორის მინისტრები შეიკრიბონ და მიუხედავად იმისა, რომ ხდება ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევის შედეგების წარმოჩინება საჯარო საკონსორციო კომპანიის მიერ, მინისტრები თავად ისმენენ იმ ფაქტობრივ მოცემულობებს და თავად აღებულობენ პირდაპირ ინფორმაციას. კი, რა თქმა უნდა, ამ კვარტალში კვარტულურად სამუშაო ჯგუფები არაერთხელ ვიკრიბებით და მუშაობთ აღნიშნულთან დაკავშირებით, თუმცა კვარტალში ერთხელ ყოველთვის ჩვენივე ინიციატივით ვახორციელებთ იმას, რომ საქართველოშიც, აზერბაიჯანშიც, რუმინეთშიც, უნგრეთშიც გავაკეთოთ ეს შეხვედრები, შეხვდნენ მინისტრები ერთმანეთს სამუშაო ჯგუფებთან ერთად და თავად მოისმინონ პროექტის შედეგები, პროექტის გამოწვევები, პროექტის სიახლეები, იმიტომ რომ ჩვენთვის აღნიშნული პროექტი ძალიან მნიშვნელოვანია და განსაკუთრებულ ყურადღებას ვუთმობთ მას. სწორედ ამიტომ კონკრეტული პრობლემების წარმოქმნისას გადაჭრაც უფრო ადვილდება. მას უფრო ოპერატიულია და სწორედ ეს გახლავთ დასტური იმისა, რომ ამ ოპერატიულ სივრცეს ხედავს მათ შორის ყველა საერთაშორისო სტრუქტურა და მსოფლიო ბანკმაც ყველა ფრის გათვალისწინებით, რა თქმა უნდა, მეტი მხარდაჭერა აგვითქვა პირველ
პირველივე ეტაპიდან და დღეს გამარეობითაც დაადასტურა ის, რომ სწორედ მინისტერიალების შედეგებია ის, რომ პროექტი ოპერატიულად ვითარდება, ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევა ივლისის ბოლოს უკვე სრულდება, გეოფიზიკური შესწავლისთვის მსოფლიო ბანკმა დამატებით 25 მილიონი გამოყო და როგორც კი ჩვენ გვექნება კონკრეტული მარშრუტით, როგორ უნდა მოხდეს შავუზის კაბელის ინსტალირება, ჩვენ დავიწყებთ სამშენებლო სამუშაოებისთვის მოსამზადებელი ღონისძიების განხორციელებას. ამიტომ ფიქრობ, რომ მიუხედავად პროექტის ნელ-ნელა უკვე სამშენებლო ფაზაზე მიახლოვებისა, პირიქით უფრო მეტად გაიზრდება გაპოლიტიკური გადაწყვეტილების მიღები უფლებამოსილი პირების შორის. ანუ ეს არის ის ნაწილი, რაზეც თქვით, რომ აღარ ეთანხმებით, ხო? დიახ. პრაქტიკაში შესაძლებელია, რომ ნელ-ნელა სამუშაო ჯგუფების აქტივობა უფრო, რა თქმა უნდა, უნდა უფრო გაიზარდოს, იმიტომ რომ შენებლობის ფაზა სხვა რესურსებთან არის მაგრამ პოლიტიკური ნაწილი, თუმცა ეგ ნაწილი ვფიქრობ, რომ უფრო დარჩება უცვლელად. კი ბატონო, გასაგებია და ამას ადასტურებს გამვლელი პრაქტიკა, ამიტომ ვამბობ, რომ ჩვენ ვიკრიბებით სამთოში ერთხელ მინისტრებთან ერთად და ცვლით ინფორმაციას. ძალიან კარგი. კიდევ ერთხელ მინდა ხაზგასმით განმარტოთ. თქვენ აღნიშნეთ კიდევაც ნაწილობრივ, მაგრამ ინიციატივა აი ამ პროექტის განხორციელებისა. მიდა წლის ქართულია. დიახ. თუ როგორია კონტრიბუცია? შავუზგის კალკუშა კაბელის პროექტის შესახებ, როდესაც საუბრობთ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი ქვეყნის თითოეულ მოქალაქეს ჰქონდეს გააზრებული, რომ ეს გახლავთ პროექტი, რომლის იდეას, კონცეფციას, შესყიდვის სურვილის, განხორციელების სურვილის აქვს, ჰქონდა საქართველოს, დაიწყო საქართველომ და პროექტის განვითარების ფაზაზე შემდგომ შემოუერთდნენ ის სახელმწიფოები, რომლებიც ჩვენთან ერთად დღეს არიან და არსებობს ასევე რამდენიმე სახელმწიფო, რომელმაც ტექნიკურ-ეკონომიკური დამატება მოინდომა პროექტთან, თორე რა თქმა უნდა, ცალსახად პროექტის განხორციელების შედეგად სამხრეთ კავკასიის თითოეულ სახელმწიფოს ექნება უკვე შესაძლებლობა, რომ ისარგებლოს შავუზის ხალხშა კაბელის პროექტი, თუმცა მნიშვნელოვანია, რომ მეტი წილი ქართულ ენერგიას ჰქონდეს. ამიტომ ყოველთვის ხაზს უსვამთ იმას, რომ ქართული პროექტია, საქართველოს ინიციატივა, ჩვენ უზრუნველყოფთ შესაბამის სახსრების გამოყოფას, სოფლიო ბანკი ქართულ პროექტს ეხმარება, ქართული პროექტის მხარდაჭერის ნაბიჯებით გამს იმ ნაბიჯებს, რომ სახორციელებს და რომელიც ამურშაბასაც კიდევ ერთხელ დაადასტურა და შესაბამისად ყველანი კარგად ვიაზრებთ, რომ ეს გახლავთ იმ საერთაშორისო მნიშვნელობის პროექტი, რომელსაც საქართველოს საუკონოვანი პროექტი ქვია. კი ბატონო, სადენის ჩაშვება სკერზე იქნება თუ რაღაც ნაწილი ზღვაში, უბრალოდ მოტივტივეთ სიღრმეში, ეს იაფისიამონება არ არის და საკმაოდ დიდ თანხებთან არის დაკავშირებული. ჩვენ გვაქვს იგივე ინფრასტრუქტურული მეგაპროექტები, სადაც გვაქვს იგივე მსოფლიო ბანკი ნახსენები და სხვა დიდი ორგანიზაციები თუ ბანკების ჩართულობის გამოცდილება და მოკლედ აი ამის განხორციელების ფინანსურ კონტრიბუციას როგორ ხედავთ? ჩვენ ის სახელმწიფოები თუ ისევ დიდი დონორი ორგანიზაცია? ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ივლისის ბოლოს ჩვენ გვექნება ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევა. რას ნიშნავს იმას, რომ ჩვენ შეგვეძლება, რომ დეტალურად გავაანალიზოთ პროექტის განხორციელების, როგორც ტექნიკური, ასევე ეკონომიკური მაჩვენებლები და განსაზღვროთ ის კონტრიბუციები, თუ რა კონტრიბუციაც უნდა განვახორციელოთ პროექტის განვითარების მიზნით. რა თქმა უნდა, თითოეულ სახელმწიფოს, გამომდინარე იქიდან, თუ სახელმწიფო პირდაპირ ანგარიშვალდებულია მემორანდუმის საფუძველზე ერთმანეთთან, რომ უზრუნველყოფს პროექტის ოპერატიულ განვითარებას, უზრუნველყოფს მისთვის მიზანშეწონილობის ფარგლებში პროექტში ინვესტირებას, პროექტში განხორციელებას, სასათანადო კონტრიბუციისა, შეიძლება იყოს ხოლმე ეკონომიკური, აქ არის ტექნიკური და ეკონომიკური კონტრიბუცია. ამიტომ ფიქრობ, რომ კონკრეტული მაჩვენებელი ან კონკრეტული მეთოდოლოგია პროექტის დაფინანსების შესახებ საუბარი ამ ეტაპზე არ იქნება მიზანშეწონილი, იმდენად რამდენადაც ეკონომიკური მაჩვენებელი ალბათ თავად გვეტყვის იმ მოქნილობის შესახებ, რა მოქნილობას და რა სივრცეც შეიძლება ჰქონდეს პროექტს, თუმცა ცალსახად, რა თქმა უნდა, არ არის ახალი, რომ დიდი პროექტებს მათ შორის დიდი საინვესტიციო რესურსები სჭირდება, ამისთვის არსებობს დიდი ფინანსური ინსტიტუტები და ორგანიზაციები, რომელთა თანამშრომლობა ხდება, ხო, რამდენიმე ძალიან დიდი წამყვანი ორგანიზაციები არიან, ჩვენ ამ ეტაპზე არ გვაქვს მათთან პირდაპირი კომუნიკაცია. ამ მიზნით იმდენად რამდენადაც არ გვაქვს საბოლოო ციფრები, საბოლოო მეთოდი და სივრცე, თუ როგორ დავინახავთ პირველ რიგში საკუთარ კონტრიბუციას. ალბათ, როდესაც ჩვენ საქართველოს როგორც პროექტის ავტორი და ინიციატორი დავინახავთ და განსაზღვროთ საკუთარ კონტრიბუციას, შემდგომ დავიწყებთ უკვე მუშაობას იმასთან დაკავშირებით, რომ უზრუნველყოს სათანადო რესურსების მოძიება. აი ეს პარტნიორ ქვეყნებთან კოლაბორაცია. კი ბატონო, აი ეს თუნდაც 35 მილიონი, რომელიც მნიშვნელოვანია ამ პროექტის რეალიზებისთვის. ეს მსოფლიო ბანკის მხრიდან ეს არის, თქვათ, კეთილინების ჟესტი, გრძელვადიანი კრედიტი, ან შეიძლება
გაიღო ეს თანხა იმისთვის, რომ მომავალში თვითონ მიიღოს მონაწილეობა დაკრედიტების თუ დაფინანსების კუთხით, როგორ არის? მსოფლიო ბანკი გახლავთ პროექტის მხარდაჭერი პირველი ეტაპიდან. მსოფლიო ბანკის პოლიტიკა სწორედ საკუთარი ესეთი, რომ მისთვის პრიორიტეტული პროექტების შესახებ მაქსიმალურ მხარდაჭერას ახორციელებს. შესაძლებელია რომელიმე პროექტი კვლევის ფაზაზე დააფინანსოს, თუმცა ტექნიკურ ეკონომიკურ კვლევამ აჩვენოს, რომ პროექტი არ არის შესაძლებელი. რა თქმა უნდა, ეს არნიშნავს იმას, რომ მსოფლიო ბანკი შემდგომში ამ თანხის უგუბებას ეკითხოს ან ამის მოლოდინი. აქვს უბრალოდ მსოფლიო ბანკის პირდაპირი პოლიტიკა, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, გახლავთ ის, რომ უზრუნველყოს მისთვის საინტერესო პროექტების მხარდაჭერა, როგორც კვლევის, ასევე მშენებლობის ფაზაზე. შესაბამისად, ალბათ ესაც პირდაპირ დაკავშირებულია იმ საბოლოო მოცემულობაზე, თუ რა სივრცეს მოგვცემს მათემატიკური მოდელი. გასაგებია. ახლა ის ნაწილი, რომელიც უკავშირდება უკვე ენერგიის გენერირებას. გაცხადებული პოლიტიკა აქვს ევროკავშირს, რომ წვანე ენერგიაზე გადადის სრულად. მისი ეს გაცხადებული პოლიტიკა გარკვეულად შეაფერხა და შეიძლება კორექტირებაზეც იყო არაერთი საუბარი უკრაინაში მიმდინარე საბრძოლო მოქმედებებმა. ეს თემა აქტიურია სამწუხაროდ სეზონურად ხოლმე ზამთრის პერიოდში განსაკუთრებულად. და მას შემდეგ, როდესაც აზერბაიჯანის ჩართულობა ამ პროექტში გაცხადდა, აღქმადობა იყო ასეთი, რომ აზერბაიჯანში გენერაცია საქართველომ გაატარა, ევროპამ მიიღო. მაგრამ მე ვიცი, რომ ხედვა არის და განმარტეთ აი ეს, რომ საქართველოს არამხოლოდ გამტარი იყოს ამ შემთხვევაში, არამედ გენერაციაში მიიღოს მონაწილეობა. ჩვენ გვაქვს ამის შესანიშნავი გამოცდილება ჩვენს მეზობელ სახელმწიფოებთან, თურქეთიდან დაწყებული, ჩრდილოეთით დასრულებული, იმიტომ რომ ეს გამოცდილება გვაქვს. საბჭოეთის პერიოდის გამოცდილებით დაწყებული და ჩვენი რეალობით გაგრძელებული, ხო? მაგრამ ჩვენ რაღაც ის ხო, ბევრი ნიუანსია, რომელიც ელექტროენერგიის ისე ჭარბად გრადად წარმოება ვერ ხდება, რომ შენ მუდმივად მისი იმპორტი კონდეს, შენ შენი საჭიროება გაგდა, აქ ერთმანეთის შევსება ხდება და ასე შემდეგ, ზიარი ჭურჭელის თემა და მოკლედ ამ დეტალებში არ შევალ. მაგრამ რამდენად ხედავთ იმ მომენტს, რომ ეს პროექტი გახდეს ჩვენთან მწვანე ენერგიის გენერაციის დამატებითი აქსელერატორი და ამ ხრივ განვითარებას შეუწყოს ხელი და რა პერსპექტივები გამოჩნია? ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვაა, ვინაიდან ჩვენთვის შავეზღვის ხალხში კაბელის პროექტით რესურსი პირდაპირ დაკავშირებულია ჩვენი ქვეყნის ადგილობრივი რესურსების განახლება და რესურსების აწესებასთან. მოგეხსენებათ, რომ შავეზღვის კაბელი პირდაპირ უზრუნველყოფს ჩვენი ქვეყნის დოლარის მიღების შესაძლებლობას და ეს დოლარი არის როგორც ეკონომიკური, ასევე გეოგრაფიული მისი თვისებიდან გამომდინარე. თუმცა იმისათვის, რომ ჩვენმა ქვეყანამ ნახოს ეკონომიკური სარგებელი და პროექტი წარმატებით განხორციელდეს, ამ საუცხლებელია, რომ ჩვენ გვქონდეს შესაბამისი განახლება და რესურსები აწესებასთან. სამწუხაროდ საქართველოს გახლავთ იმპორტ დამოკიდებული სახელმწიფო განსაკუთრებით სამთრისოებში და ჩვენი მიზანი არის ის, რომ მაქსიმალურად მეტი სადგური ავაშენოთ ჰიდროს, ქარის, მზის ელექტროსადგურების პროექტების სხვა განახლებადი პროექტები. ამ მიზნით საქართველოს მთავრობამ არაერთი მხარდაჭერის სქემა შესთავაზა ენერგეტიკის სექტორს და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მაქსიმალურად უზრუნველყოთ ჩვენი რესურსების ათვისება, რომ როგორც მინიმუმ შევამციროთ ჯერ იმპორტ დამოკიდებულობა და გაუთანაბროთ მოხმარება და გენერაცია ერთმანეთს. თუმცა იმისათვის, რომ შავეზღვის კავშაკაბელის პროექტმა საკუთარი წარმატებულობის მაქსიმუმს მიაღწიოს, ამის საუცხლებელია, რომ ასწრებდეს გენერაცია მოხმარებას. ჩვენ გვქონდეს სათანადო რესურსი იმისა, რომ ჩვენი ქვეყნის მაცხოვრებლები ელექტროენერგიით იყვნენ სრულად დაკმაყოფილებული, თვითკმარე ვიყოთ და არ ვიყოთ რომელიმე მეზობელზე დამოკიდებული, არც ერთ თვეს და არც ერთ დღეს და არც ერთ წუთს. გვქონდეს საკუთარი ელექტროენერგიის რესურსი, მოვიხმაროთ საკუთარი ელექტროენერგია და თუ რაიმე ჭარბი ელექტროენერგია გვექნება, სწორედ ჭარბი ელექტროენერგია. ხო, მეზობელი თურქეთი იქნება, სხვა მეზობელი ქვეყნები იქნება თუ ევროპა? ეს რას მოგვცემს, რომ ერთი მხრივ საქართველოს იქნება უზრუნველყოფილი ელექტროენერგიით, მეორე მხრივ ნამდვილი ელექტროენერგია პირდაპირ დაკავშირებული იქნება ეკონომიკურ ბენეფიტთან. და გასაღების ბაზრის არსებობა ევროკავშირის მსგავსი, სადაც ფასიც ალბათ ლოგიკურია და მეტია, მგონია რომ იმ ყველაფერთან ერთად რას გვემძანეთ, ერთ-ერთი შეიძლება დამატებითი მიზეზი გახდეს ინვესტორებისთვის, რომ წვანე ენერგიაში უფრო თამამად და ჩვენთვის სასარგებლო ჭრილში მოხდეს ინვესტიციის ჩადება, იმიტომ რომ გასაღების ბაზარი, როდესაც უკვე იცის რომ არსებობს ევროპაში, ეს ალბათ ბიზნესისთვის გადამწყვეტი ფაქტორია იქნება.
მადლობა. პირიქით მადლობა. საინტერესო შეფასებისთვის და ყურადღებისთვის მადლობა. მადლობა, ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამ სამზადისის ეტაპიდან შემდეგ უკვე ძალიან მალე ვისაუბრებთ პრაქტიკული საქმიანობის მიმდინარეობაზე და მერე უკვე ეს იქნება სრულისრულით ამოქმედებული პროექტი, იმიტომ რომ ეს ჩვენი კიდევ ერთი აბსოლუტურად სხვა სტანდარტის უკვე ამ შემთხვევაში მექანიზმი და შესაძლებლობა არის ჩართული ვიყოთ გლობალურ ეკონომიკაში ამ შემთხვევაში მწვანე ენერგიების ჭრილში, რომელსაც სხვა პერსპექტივა გააჩნია და სხვა ღირებულება. დიდი მადლობა. პირიქით მადლობა. ჩვენ რადიო მედი სტუდიაში ვისაუბრეთ იმ მეგა პროექტზე, რომელიც უკვე სხვა ეტაპზე გადავიდა და როგორც აღნიშნეთ ბანკმა 35 მილიონი დოლარიც კი გამოყო უკვე, რათა შავი ზღვის სკერის და აკვატორიის შესწავლა მოხდეს და კონკრეტულად ტრაექტორია განისაზღვროს თუ როგორ გაივლის ელექტროსადენი და საქართველოს ინიციატივით უკვე რეალიზების ამ ფაზაში მყოფ პროექტზე მეტი ინფორმაცია მოვისმინეთ საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ენერგეტიკული პოლიტიკისა და საინვესტიციო პროექტების დეპარტამენტის უფროსისგან და ბატონ ჯუბოტურაშვილთან ჩვენი დიალოგი აიტვირთება რადიო მედის Facebook გვერდზე. წარმატებებს გისურვებთ. დროებით. დიდი მადლობა.